არის თუ არა ბექა კრიმინალი. არ არის კრიმინალი და საერთოდ ეს პოლიტიკა ასეთი უმოწყალო დაშის უნდა გადაიხედოს ნარკოტიკებთან დაკავშირებით. დეპუტატები ხართ, რატომ არ ახდენთ ინიციირებას? მე არ ვიცი, ეს მოსაფიქრებელია დეკრიმინალიზაციაზე. არაფერს არ ვამბობ, იმიტომ რომ უნდა დაველაპარაკოთ შესაბამის კომპეტენტურ პირებს. და უნდა, მაგრამ მე პირადად არც ერთ ასეთ გამკაცრებულ კანონმდებლობისთვის ხმა არ მიმიწია, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ თლიანად პოლიტიკა არის გადასახედი. ბექა არ არის კრიმინალი. რატომ? იმიტომ რომ არ შეიძლება მხოლოდ მარიხოს მომხმარებისთვის ადამიანთა 11 წელიწადში. მე არ ვიცი არის თუ არა კრიმინალი ბექა. არ ვიცი ამ კითხოზე ბექა არ ვიცი ვინ არის, საქმეს არ ვიცნობ. მე ვფიქრობ რომ ადამიანები მომხმარებისთვის საერთოდ ციხეში არ უნდა მიდიოდნენ, მაგრამ ბარიგები ციხეში უნდა მიდიოდნენ. ბექა არ ვიცი ვინ არის, ამიტომ ვერაფერს ვერ ვიცი.